მოგესალმებით, ეთერშია მოამბეთ 18 საათზე გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ოკუპირებული ცხინვალის საავადმყოფოში მყოფი საქართველოს მოქალაქის მდგომარეობა მძიმეა, მოხერხდება თუ არა პაციენტის გადმოყვანა თბილისის კლინიკაში. ბიძინა ივანიშვილის ვრცელი ინტერვიუ წყალტუბოს რეაბილიტაციაზე, რა გეგმები აქვს ქართული ოცნების თავმჯდომარეს. ცხარე კამათი პარლამენტის ბიუროს ხდომაზე ევროპული საქართველოს შეწყალების საქმეზე საგამოძიებო კომისიის შექმნას მოითხოვს. ოკუპირებულ ახალგორში ჭაში ჩავარდნის შედეგად დაშავებული საქართველოს მოქალაქის მდგომარეობა მძიმეა, ინფორმაციას ამის შესახებ მისი ოჯახის წევრები ავრცელებენ. მათივე ცნობით, ოკუპირებული ცხინვალის საავადმყოფოში პაციენტისთვის პრაქტიკულად არ აღმოუჩენიათ შესაბამისი სამედიცინო დახმარება. ამ დრომდე არანაირი შედეგი მოყვა დაშავებული თამარ გიგაურის თბილისში გადმოყვანის მცდელობას. საკითხზე ინფორმირებულია წითელი ჯვარი, ჟენევის თანათავმჯდომარეები და რამდენჯერმე გააქტიურდა ცხელი ხაზი. ლიკა ალელიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში, დეტალებით ლიკა გისმენთ. ფასილ ამ დრომდე უცნობია რა გადაწყვეტილებას მიიღებს ოკუპირებული ცხინვალის რეჟიმი თამარ გიგაურის თბილისის საავადმყოფოში გადმოყვანასთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლება ყველა ბერკეტს იყენებს იმისათვის, რომ საქართველოს მოქალაქის თამარ გიგაურის თბილისის სამედიცინო დაწესებულებაში გადმოყვანა მოხერხდეს ოკუპირებული ტერიტორიიდან, რადგან თამარ გიგაურის ჯანმრთელობის მდგომარეობა, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, არის მძიმე და მის სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება. ის ამ დრომდე რჩება ოკუპირებული ცხინვალის საავადმყოფოში. ჩვენ ვესაუბრეთ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილესაც ლაშა დარსალია ამბობს, რომ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო საერთაშორისო თანამეგობრობას აწვდის დეტალურ ინფორმაციას ოკუპირებულ რეგიონში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით და ლაშა დარსალია ამბობს, რომ ხელისუფლება ყველა ბერკეტს იყენებს, რაც მას შეუძლია და ყველა ნაბიჯს გავს იმისათვის, რომ ვითარება გამოსწორდეს საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში. დღესვე კომენტარი საკითხთან დაკავშირებით გააკეთა საქართველოს პრემიერ-მინისტრის სპეციალურმა წარმომადგენელმა ზურაბ ბაბაშიძემაც. ჩვენ ყველა შეხვედრას, ყველა ფორმას ვიყენებთ იმისათვის, რადგან ყურადღება გავამახვილოთ ყველაზე რთულ და მწვავე თემებზე, მათ შორის აი პრაღის შეხვედრებზე და ამას ჩვენ ყოველთვის ვაკეთებდით. იქ ვაკეთებთ განცხადებებს, იქ ხვდებით მედიას, არა მარტო ქართულ ჟურნალისტებს და ვცდილობთ, რომ ეს თემები წამოვწიოთ, რაც შეიძლება მწვავედ. ამჯერადაც ასე ავაკეთებ. სამწუხაროდ გვაქვს რეალობა, როდესაც რუსეთის ფედერაცია და საოკუპაციო რეჟიმები ახდენენ ჰუმანიტარული საკითხების პოლიტიზირებას და ადამიანის უფლებათა საკითხებსაც კი უკავშირებენ პოლიტიკური სტატუსის თემას, შესაბამისად მათ ეკისრებათ სრული პასუხისმგებლობა ადგილზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით და შესაბამისად მთავარი ამოცანა სწორედ მიღწეულ იქნას ადამიანის უფლებათა საერთაშორისო მექანიზმების შეღწევა ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას ჩვენ პარტნიორებთან, პარტნიორ ქვეყნებთან, ასევე მათ შორის პირველ რიგში ჟენევის თანათავმჯდომარეებთან, რათა გადაჭრილი მთავარი ამოცანა რაც ამ წუთისთვის დგას, გაიხსნა საოკუპაციო ხაზი, რომელიც მოგეხსენებათ უკვე თითქმის 2 თვეა დაკეტილია, მოხდეს გადასვლა ადამიანებს მიეცეთ შესაძლებლობა გადაადგილების. ოკუპირებული ცხინვალიდან თამარ გიგაურის თბილისში გადმოყვანის აუცილებლობაზე საუბრობენ საკანონმდებლო ორგანოშიც. ოპოზიცია და მმართველი გუნდი თანხმდება იმაში, რომ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არის ჰუმანიტარული კრიზისი და ისინი ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია საქართველოს მოქალაქეებს მიეცეთ საშუალება დაბრუნდნენ საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე. დამოკიდებულება, რომელიც საოკუპაციო რეჟიმს გააჩნია წლების განმავლობაში, არის სერიოზული შეშფოთების საგანი. ჩვენ ვნახეთ, რომ რამდენიმე ადამიანი ემსხვერპლა ასეთ უპასუხისმგებლო დამოკიდებულებას, რომ ისინი ცდილობენ ჩაკეტონ ეგრეთ წოდებული საზღვარი, თითქოს თვითონ მიიღონ რაღაც პოლიტიკური დივიდენდი და ამის შედეგად ადამიანები ან კვდებიან, ან კიდე მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა საგრძნობლად უარესდება. ეს არის სერიოზული პრობლემა და ეს არის თემა, რომელზეც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები უნდა იყვნენ მობილიზებული და ჩვენ უნდა გავაგრძელოთ მუშაობა მათ შორის ჩვენ პარტნიორებთან და მათ შორის ზეწოლის გზით საოკუპაციო რეჟიმზე, რომ ესეთი არახუმანური ნაბიჯები მათ მომავალში არ გადადგეს. ეს არის ადამიანის ფუნდამენტური უფლების დარღვევა სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე და უკვე ხედავთ, რომ პოტენციურად მეორე მსხვერპლი შეიძლება ყავდეს იმ პოლიტიკას, რასაც ოკუპანტი აწარმოებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მათი მარიონეტული რეჟიმი, ეს არის მათი პირდაპირი პასუხისმგებლობა და პირველ რიგში რუსეთს ეკისრება პასუხისმგებლობა იმ პირობებში, როდესაც პრაქტიკულად არსებობს ადეკვატური საშუალება სამედიცინო მომსახურების და იმ დახმარების, რაც ჭირდება ჩვენს მოქალაქეს, ამ პირობებში ხდება
ხა ეს წამების ამ პირობებში ხდება ეგრეთ წოდებული სამომსახურება ცხინვალის საავადმყოფოში, ეს პირდაპირ უტოლდება წამებას. თამარ გიგაურის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დრომდე მძიმეა, როგორც ჩვენ ოჯახის წევრებმა გვითხრეს, ის ამ დრომდე რჩება ოკუპირებული ცხინვალის საავადმყოფოში და მას ამ დრომდე არ ჩატარებია შესაბამისი საჭირო გამოკვლევები და პროცედურები, რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ გამშვებ პუნქტს, მაყურებელს შევახსენებ, რომ ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტი უკვე 2 თვეა, რაც ჩაკეტილია და საქართველოს მოქალაქეებს არ ეძლევათ საშუალება საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოვიდნენ. მადლობა, ეს ლიკა ალელიშვილი იყო. წყალტუბოს ბალნეოლოგიური კურორტის სრული რეაბილიტაციაზე ანტრეპრენერ ჯორჯია ბიძინა-ივანიშვილის ვრცელ ინტერვიუს აქვეყნებს პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე პროექტით დაინტერესების მიზეზებს განმარტავს. ივანიშვილის თქმით, მთავარი მოტივატორი აბასთუმნის პროექტია. კონკრეტულად კი ის მსხვილი ბიზნეს ინტერესი, რომელიც აბასთუმნის მიმართ მისი გადაწყვეტილების შემდეგ გაჩნდა. ივანიშვილი ახლა ელოდება, რომ ბიზნეს წრეების მხრიდან ანალოგიური ინტერესი წყალტუბოს მიმართაც გაჩნდება. პროექტის განხორციელებაში სხვა დაინტერესებული სუბიექტების ჩართვამდე კი ბიძინა-ივანიშვილი სრულად იღებს საკუთარ თავზე წყალტუბოს რეაბილიტაციის დასრულებას. ვრცელ ინტერვიუში ქართული ოცნების თავმჯდომარე პოლიტიკური ოპონენტების დამოკიდებულებაზეც საუბრობს და ამბობს, რომ 3 წელიწადში მის საკუთრებაში აღარც ერთი სანატორიუმი დარჩება. სასტუმროები ღია აუქციონზე მკაცრი საინვესტიციო პირობებით გაიყიდება. მხოლოდ 2 მთავარი მოთხოვნა და თხოვნა მექნება, ეს არის ვადები, რომ მაქსიმუმ 3 წელიწადში ობიექტი უნდა დასრულდეს და რეაბილიტაცია არსებული კულტურულ-ისტორიული იერსახის შენარჩუნებით განხორციელდეს. მალე უნდა გამოცხადდეს საინვესტიციო პაკეტი. სწორი იქნება და უნდა შევეცადოთ, რომ ცალ-ცალკე გამოვიდეს ობიექტები. რათა ვისაც რა უნდა, ის შეიძინოს. იქნება ტენდერი თუ აუქციონი, ამას სახელმწიფო განსაზღვრავს, როგორც ამას კანონი ითვალისწინებს და რა თქმა უნდა მეც და ყველა დაინტერესებული პირი მას დავემორჩილებით. წინასწარ ვამბობ და ვეუბნები ბიზნესსაც, რომ ეს იქნება ყველასთვის ძალიან საინტერესო და მომგებიანი საქმე, რადგან ეს სასტუმროები 12 თვის განმავლობაში იქნება დატვირთული. ამ პროცესში მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ყველა სასტუმრო გაიყიდოს სხვა კერძო ინვესტორებზე და პრაქტიკულად მე აღარც ერთი სასტუმროს შეძენა არ მომიწიოს. რაც არ გაიყიდება, მე ვარ მყიდველიც და გამკეთებელიც 3 წელიწადში. მე ვარ ერთგვარი გარანტორი და დამზღვევი, რომ წყალტუბოს აღორძინების პროექტი აუცილებლად განხორციელდება. რაც არ გაიყიდება, იმას შევიძენ. სად ვარ გავასხვისოებს ობიექტები ნებისმიერ ინვესტორზე, რათა შემდგომში მან გააგრძელოს წარმატებული ოპერირება. მაქსიმალური ფასი მხოლოდ პროექტზე დახარჯული თანხა იქნება. ყველა დაინახავს, რომ 3 წელიწადში არც ერთი სასტუმრო არ იქნება ჩემს საკუთრებაში. ამ პროექტიდან სარგებელს კი ათასობით ადამიანი ნახავს. ვაპირებთ ჩემი ქონების არანაკლებ 90% საზოგადო საქმეს, ანუ ქველმოქმედებას მოვახმარო. სხვათა შორის ეს განაცხადი, როგორც ჩანს, არ მოეწონათ სიცრუეზე და ცილის წამებაზე ორიენტირებულ ოპონენტებს და ყველანაირად ეცადნენ მიეჩხმალათ იგი. ვინაიდან ჩვენს ოჯახს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ უფრო ფართო ჭრილში დაინახოს გარკვეული პრობლემები და აქვს სურვილი დაეხმაროს ქვეყანას მათ გადაჭრაში, თავს უფლებას ვაძლევთ ამოცანები ამ ჭრილში დავინახოთ და დავგეგმოთ. ანალოგიური მოდელია ჩადებული აბასთუმნის და წყალტუბოს განვითარების პროექტებშიც. წყალტუბოს სრული რეაბილიტაციაზე ბიძინა-ივანიშვილის ინტერვიუს უკვე მოყვა პოლიტიკური შეფასებებით. ივანიშვილი ამ ინტერვიუში როგორც ჩანს, კიდევ ერთხელ ეუბნება საზოგადოებას, რომ მას მისცენ მორიგი რაღაც პერიოდის მანდატი და ენდონ მას კიდევ ერთხელ, მაგრამ ყველგან ყველამ კარგად დაინახა, რომ ბოლო 8 წლის განმავლობაში ნდობა, რომელიც ივანიშვილს გამოუცხადა საზოგადოებამ, არ გამართლდა. წყალტუბოში იქნება ძალიან მარტივი სცენარი, გამოვა აუქციონზე ეს ქონება არავინ იყიდის და შემდეგ იქნება პროპაგანდა, რომ ხო ხედავთ არავის უნდა, ამიტომ მოდი მე ვიყიდი. ეს არ არის მხოლოდ ქველმოქმედება, ეს არის მისი პასუხისგებლობა საქართველოს წინაშე ამ გარკვეულ მონაკვეთზე ისტორიის, თანამედროვე ისტორიის ამ გარკვეულ მონაკვეთზე და აი ამ პასუხისგებლობას თავდაბლობით ენთუზიაზმით და სამშობლოს მიმართ პატრიოტული დამოკიდებულებით ანხორციელებს ადამიანთა ნებისმიერ დისკრედიტაცია მის მიმართ გასაკვირველია პოლიტიკურ მიზნებს ემსახურება. ეს არის სტიმულის მიცემა სხვა ბიზნესმენებისთვის და კონკრეტული ადგილების, ასე რომ ვთქვათ, შესაძლებლობების მაქსიმალურად გამოყენება, როგორც მაგალითად აბასთუმანი. ხო ვიცით რა მდგომარეობაში იყო აბასთუმანი, საერთოდ არაფერი არ კეთდებოდა. ამ ადამიანმა დაიწყო მისი განვითარება, აღორძინება, სხვა ბიზნესმენებით ჩაერთო, იგივე არის წყალტუბო, ხო? არის ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი, თუმცა დღეს იქ არსებული მდგომარეობა, რა თქმა უნდა, არავის არ მოგწონს და დარწმუნებული ვარ, ის პროექტები, რომელიც აქვს ჩაფიქრებული მისი განხორციელებით წყალტუბო, არა მხოლოდ რეგიონში, მე ვფიქრობ, ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო დასასვენებელი კურორტი იქნება.
მეუფე პეტრე ჭყონდიდის ეპარქია დატოვა სასულიერო პირი არ აპირებს პატრიარქის გადაწყვეტილების შესრულებას და შიომღვიმის მონასტერში წასვლას და არც იმას აკონკრეტებს, სად გააგრძელებს მოღვაწეობას. მეუფე პეტრე ამბობს, რომ პატივს ცემს პატრიარქს, თუმცა დასძენს, რომ ილია მეორის მიმართ მას სხვა განწყობა აქვს და მის წინაშე მოსანანიებელი არაფერი აქვს. მეუფე პეტრე საავასთან ერთად ჭყონდიდის ეპარქია დღეს კიდევ 4 სასულიერო პირმა დატოვა. მეუფე პეტრემ დღეს მედიისთვის პრესკონფერენცია გამართა, ჟურნალისტებთან მან წმინდა სინოდის გადაწყვეტილებაზე და ასევე ციანიდის საქმეზე ილაპარაკა. პატრიარქის წინაშე მე მიმაჩნია, რომ მოსანანიებელი არაფერი მაქვს, უბრალოდ გაგრძელდეს. ესე იგი, ან უნდა მე დავისაჯო ცილისწამებისათვის, ან უნდა დამტკიცდეს ჩემი ბრალდება კანონიკური სამართლის მიხედვით, რაც საპატრიარქომ იკადრა ციანიდის სკანდალი ზოგადად და რასაც მე ვხედავ ანტიქრისტიანობას და ანტიქრისტეობას, მათ შორის სასულიერო პირებისა თუ მაღალი იერარქებისაგან არაფერს არ გამოვრიცხავ, უბრალოდ დობასაც კი არ უცხადებ მათ სივრცეს. დავტოვე, რა თქმა უნდა, დაკავებული თანამდებობები, ეს მონასტრის წინამძღვრობა, სულიერებისა და კულტურის ცენტრის დირექტორის და ასევე პრორექტორის თანამდებობა. დღეიდან, რა თქმა უნდა, გადავდივართ რეჟიმში, ეკლესიაში ღია დატოვებული კითხვების პასუხის გაცემის მოთხოვნით. ემუქრება თუ არა პეტრე საავას ეკლესიიდან განკვეთა ამ კითხვით ჟურნალისტებმა დღეს საპატრიარქოს პრეს-ცენტრის ხელმძღვანელს მიმართეს. დეკანოს გიორგი ჯაღმაიძის განმარტებით წინასწარ ამის თქმა შეუძლებელია, ვინაიდან მსგავსი საკითხები წმინდა სინოდის მსჯელობის საგანია. რაც შეეხება მეუფე პეტრეს განცხადებას სინოდის ხდომების პირდაპირ ეთერში ტრანსლირებასთან დაკავშირებით, საპატრიარქოს პრეს-ცენტრის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ სინოდის ხდომის საჯაროდ ჩატარება წარმოუდგენელია. ამასთან დეკანოზე ანდრია ჯაღმაიძე არ ეთანხმება მეუფე პეტრეს შეფასებას, რომ ბიძი და ივანიშვილის ვიზიტი პატრიარქთან წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილია. როგორც ის აღნიშნავს, გუშინდელი შეხვედრა იყო თანადგომის გამოხატულება პატრიარქის მიმართ. საპატრიარქოში განვითარებულ მოვლენებზე იმსჯელეს საქართველოს მეცნიერებათა აკადემიაში, სადაც სპეციალური შეხვედრა გაიმართა. აკადემიის წევრები მხარდაჭერას უცხადებენ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს და მეუფე პეტრე საავას განცხადებებს მიუღებელს უწოდებენ. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ საპატრიარქოში განვითარებული მოვლენები სახელმწიფოს წინააღმდეგ იყო მიმართული. ის რაც ხდება ბოლო ხანს არის სრულიად მიუღებელი, აბსოლუტურად მიუღებელი, შეურაცხყოფელი ყველასათვის, მე ვფიქრობ. ეს არის გაგრძელება იმ პოლიტიკისა, რაც მიზანმიმართულად მიმდინარეობს წლების მანძილზე. პატრიარქის საპატრიარქოს წინააღმდეგ გარკვეული პოლიტიკური ძალების მიერ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ იმათმა კარგად ვერ გათვალეს ეს ყველაფერი და საპირისპირო შედეგი მიიღეს. დღეს არის მხარდაჭერა ჩვენი ეკლესიის ზოგადად, იმიტომ ჩვენ თვლით, რომ ყველაფერი ეს მიმართულია ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ. ასეთი თავის მოჭრა, რომ ჩვენ თქვათ თელ იმაში მოვიჭრათ თავი რაღაც ასეთი ცილისწამებული განცხადებებით. ეს მე არასდროს მიმაჩნია, იმიტომ რომ ქართულმა კაცმა უნდა მოზომოს უნდა ის რას ლაპარაკობს. ყველას მოგეწოდებთ, რომ დაუდგეთ გვერდზე საქართველოს ეკლესიას, დაუდგეთ გვერდზე პატრიარქს, გამომაგროთ ჩვენი ქვეყანა. უკანონო მოთხოვნა ასე აფასებს ანადოლიძე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიმართვა საქართველოს პრეზიდენტისადმი საბჭოდან მისი გაწვევის თაობაზე. არამოსამართლე წევრს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს კანცელარიაში დღეს განუცხადეს, რომ კანცელარიიდან მიმართვა არ გასულა. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში კი ადასტურებენ, რომ მიმართვა სალომე ზურაბიშვილის სახელზე უკვე მიიღეს. შეგახსენებთ, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების ნაწილი პრეზიდენტ ანადოლიძის გაწვევის მოთხოვნით მიმართავს. საპარლამენტო ოპოზიცია მიიჩნევს, რომ ადგილი აქვს სასამართლო სისტემაში არსებული კლანის წინააღმდეგ მებრძოლი ადამიანის დასჯის მცდელობას. უმრავლესობაში კი კონსტიტუციაზე ლაპარაკობენ და ამბობენ, რომ პარლამენტი ამ საკითხში არ ჩაერევა. ხატია ჯამალაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. ხატია, გისმენთ. უკანონოს უწოდებს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი ანადოლიძე მოთხოვნას საბჭოს წევრთა მხრიდან მისი უფლებამოსილების შეჩერებასთან დაკავშირებით. ანადოლიძე აცხადებს, რომ კანონში არ არსებობს შესაბამისი ჩანაწერი, რომელიც პრეზიდენტს აძლევს უფლებას, რომ ანადოლიძეს უფლებამოსილება შეუჩეროს. ადგილი აქვს უკანონობას, იქიდან გამომდინარე, რომ საბჭოს არავითარი სამართლებრივი საფუძველი არ აქვს ბუნებაში, რომ მიმართოს საქართველოს პრეზიდენტს, რომ გაიწვიოს საბჭოს წევრი. ასეთი მუხლი საქართველოს კანონმდებლობაში არ არსებობს. იმავე წარმატებით შეუძლიათ ხვალ მოაწყონ თავისივე ლოგიკით, მაგალითად საქართველოს ჩემპიონატი ჭადრაკში. შეუძლიათ? არ შეუძლიათ, იმიტომ რომ ისინი შეზღუდულნი არიან საკუთარი მანდატით.
იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრთა მოთხოვნას მოყვა შეფასებები საკანონმდებლო ორგანოში. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ანადოლიძე და ნაზი ჯანეზაშვილი არიან ის წევრები, რომლებიც ხმამაღლად და ღია საუბრობენ საბჭოში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით. შესაბამისად, ისინი შურისძიებას უწოდებენ ანადოლიძის მიმართ აღნიშნულ მოთხოვნას, რაც შეეხება უმრავლესობას. უმრავლესობაში განმარტავენ, რომ აღნიშნულ საკითხზე გადაწყვეტილება უნდა მიიღოს პრეზიდენტმა. შესაბამისად, საკანონმდებლო ორგანო ვერ ჩაერევა ამ გადაწყვეტილების პროცესში. ისინი ასრულებენ თავის მოვალეობას, იმას აკეთებენ, რასაც უნდა აკეთებდეს საბჭოს წევრი, რომელიც ხედავს, რამდენად სახიფათო ტენდენციებს აქვს ადგილი. ნაცვლად იმისა, რომ შეუტიონ ამ არამოსამართლე წევრებს, ჯობია გააცნობიერონ, რამდენად დააკნინეს, რამდენად დაასუსტეს სასამართლოს ავტორიტეტი. საბჭომ აღნიშნული საკითხი ჩართულ მიზანშეწონილად რომ დაეყენებინა დღის წესრიგში, ეს არის მათი პრეროგატივა, რასაკვირველია, რაზეც საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს სამშვიდობოში ადრესატი მიმართვის, ეს არის საქართველოს პრეზიდენტი. ჩვენ უნდა დავიცვათ კონსტიტუციით მონიჭებული, ასე ვთქვათ, გადანაწილების პრინციპი და ამ საკითხებში საქართველოს პარლამენტი არ ჩაერევა, რასაკვირველია. რაც შეეხება პრეზიდენტის ადმინისტრაციის პოზიციას, უწყებაში ადასტურებენ, რომ მათ მართლაც მიიღეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს 11 წევრის მოთხოვნა ანადოლიძის უფლებამოსილების შეჩერებასთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ საკუთარ პოზიციას რამოდენიმე დღეში გაასაჯაროებენ. მე შეგახსენებთ, რომ საბჭოს წევრებმა 25 ოქტომბერს მოითხოვეს ანადოლიძის უფლებამოსილების შეჩერება. აღნიშნულ გადაწყვეტილებას საბჭოს 11 წევრი აწერს ხელს. აქვე აღსანიშნავია, რომ არამოსამართლე წევრის ინსტიტუტი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში 2013 წლიდან არსებობს. შესაბამისად, ანადოლიძე არის რიგით მეორე წევრი, რომელიც პრეზიდენტმა დანიშნა. სწორედ ამიტომ აღნიშნული მოთხოვნის ადრესატი არის საქართველოს პრეზიდენტი, თუმცა ამ დრომდე საბჭოში არ ყოფილა პრეცედენტი, რომლის მიხედვითაც საბჭოს წევრებმა მოითხოვეს არამოსამართლე წევრის უფლებამოსილების შეჩერება. მადლობა, ეს ხატია ჯამალაშვილი იყო. საქართველოს პრეზიდენტის მარიამობის შეწყალებაზე პარლამენტში საგამოძიებო კომისიის შექმნის მოთხოვნა ბიუროს ხდომაზე დეპუტატების ცხარე კამათის მიზეზი გახდა. შესაბამისი დადგენილების პროექტი ბიუროს პარტია ევროპულმა საქართველომ წარუდგინა. ოპოზიცია აღნიშნავს, რომ პროკურატურა ამ საქმეზე გამოძიებას სათანადოდ არ აწარმოებს და ჯობია პროცესი ჩაერთოს საკანონმდებლო ორგანო. ნაციონალურ მოძრაობას საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივის ჩაგდების შემთხვევაში პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურის დაწყებას გეგმავს. მართველი გუნდის დეპუტატები ოპოზიციას მიხეილ სააკაშვილის მიერ სანდრო გირგვლიანის მკვლელობის საქმეზე მსჯავრდებულების შეწყალებას ახსენებს და ინტერესდება, რატომ არ დადგა მაშინ პარლამენტის დღის წესრიგში საგამოძიებო კომისიის შექმნისა და პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხები. ქართული ოცნება ოპოზიციას პოლიტიკური შოუს დადგმაში ადანაშაულებს. ჩვენ ეჭვი გვეპარება გამოძიების ობიექტურობაში. არ დაკითხეს თუ არ გამოკითხეს პრეზიდენტი. თუ არ შეიქმნება საგამოძიებო კომისია, მაშინ გაძლევთ პირობას, რომ ამ საკითხს ავწევთ ერთი საფეხურით მაღალ დონეზე და დავაყენებთ იმპიჩმენტის საკითხს. მე განა ეჭვი მეპარება, რომ ამას ჩააგდებთ თქვენ. აქ იმაზეა საუბარი, რომ დროულად იყოს განხილული პარლამენტში, იმიტომ რომ ეს ამბავი ეხლა ჩავარდება, შემდეგი პარლამენტი და შემდეგი მთავრობა მაინც მიიყვას ბოლომდე და თუ არის მასში კორუფციული ნიშნები. თუ არ არის კორუფციული ნიშნები, მაშინ არაფერზე არ არის საუბარი, მაგრამ თქვენი პროკურატურა ამ ამბავს ბოლომდე არ მიიყვანს. ვნახეთ უკვე როგორი პროკურორები ყავთ. როდესაც სანდრო გირგვლიანის კვლელები შეიწყალა მიხეილ სააკაშვილმა, თქვენთან ერთად ხელმოწერებს იმპიჩმენტზე რო აგროვებდით, კიდე ვინ იყვნენ? რამდენი კაცი აგროვებდით იმპიჩმენტზე ხელმოწერებს? ეს მაინტერესებს, გაეცდეთ საზოგადოებას პასუხი. მაშინ სად იყავით? რატო არ გახსოვდათ ეს ყველაფერი? სამართალდამცავი სტრუქტურები თავის საქმეს აკეთებენ. თქვენ რომ კომისია მართლაც ცირკისთვის და იმისთვის პერფორმანსებისთვის არ გჭირდებოდეთ, შეიძლება კიდე აქტიურად გამოიყენოს საზოგადოებამ ეს ფორმატი. აზრი არა აქვს არანაირ ერთობლივ საქმიანობას ჭეშმარიტების დასადგენად, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ამ პოლიტიკურ ძალას ერთს და მეორეს, რომელიც არის პრაქტიკულად ერთი პოლიტიკური ძალა, მისწრაფება არ აქვს ჭეშმარიტების დადგენისკენ, მისწრაფება აქვს პოლიტიკური დივიდენდის მიღებისკენ და ამის ბევრი მაგალითი არსებობს. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის რიგით მე-16 კანდიდატს მოусმინა იურიდიულმა კომიტეტმა დეპუტატების შეკითხვებს. დღეს სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე ნინო ქადაგიძემ უპასუხა. ქადაგიძე იმ კაციან სადაოსიაშიც იყო, რომელიც პარლამენტს იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ თავდაპირველად წარუდგინა. მოსმენას მაკა არჩევნიშვილი აშუქებს, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ, მაკა გისმენთ.
უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატ საკანონმდებლო ორგანოში დღეს დილიდან უსმენდნენ. საკმაოდ ბევრი შეკითხვა დაისვა ნინო ქადაგიძის მისამართით, როგორც დეპუტატების, ასევე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების მხრიდან და შეკითხვები ძირითადად შეეხებოდა სასამართლო სისტემაში არსებულ მდგომარეობას და ასევე მოსამართლეების ათკაციან სიას. რას ნიშნავს მოსამართლისთვის უვადოდ დანიშნა რა რამდენი მნიშვნელოვანია. მე მხოლოდ დადებითად შემიძლია შევაფასო ეს პროცესი, იმიტომ რომ როცა მოსამართლეს გარკვეული გარანტიები აქვს მის დანიშნასთან დაკავშირებით და იცის რომ ის საპენსიო ასაკამდეა გამწესებული ამ თანამდებობაზე, ბუნებრივია მისი დამოუკიდებლობა, შინაგანი დამოუკიდებლობა და შინაგანი გამბედაობა უფრო იზრდება. რა გამოწვევებს ხედავთ თვითონ უზენაეს სასამართლოში ადამიანის უფლებების კუთხით და რა იქნება თქვენი წვლილი იმაში, რომ ამ გამოწვევებს უზენაესმა სასამართლომ გასცეს პასუხი. მიმზიდველი უზენაესი სასამართლო სწორედ აქედან გამომდინარე გახდა, რომ მე ვფიქრობ, რომ ის თავისუფალი, უფრო მეტი თავისუფალი სივრცე დარჩა მოსამართლისთვის კანონთან ურთიერთობის თვალსაზრისით და ჩემი ინტერესიც დღეს უზენაეს სასამართლოსთან მიმართებაში სწორედ ამით არის განპირობებული, რომ მე ვთვლი მეტი შესაძლებლობა მეძლევა კანონის განმარტების დეკემბერში კანდიდატთა ნომინირებამ და ამის საფუძველზე შემდგომ განვითარებულმა პროცესებმა სასამართლოს ავტორიტეტზე როგორი გავლენა იქონია? თუ გავითვალისწინებთ იმას, რა მოყვა ამ ნომინირებას, ბუნებრივია ვერ შევაფასებთ როგორც დადებითს, ხო? დღეს რომ დღევანდელი გამოცდილებით იმავე გარემოებების წინაშე დაგაყენათ, რომ იცოდეთ, რომ ეს ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ისევ დათანხმდებოდით თუ არა კანდიდატობას. იმდენად მტკივნეულად გავიარე, რომ მე შეიძლება დღეს აქაც არ მჯდარიყავი თქვენს წინაშე, ეს ყველაფერი გათვლილი რომ მქონოდა. ჩემთვის თავარია მომეცეს შესაძლებლობა ვაკეთო ჩემი საქმე. რომელ ინსტანციაში იქნება, ამას მნიშვნელობა არ აქვს და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, როგორც მოსამართლემ შევინარჩუნო ჩემი ღირსება და ფიქრობ, რომ რაღაც გარკვეული ავტორიტეტიც რაც ამ წლების განმავლობაში დავაგროვე და ამიტომ ამ ჩემი სახელის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება ნამდვილად არაფრად არ მეღირს არც ერთ ეტაპზე, არც ერთი კარიერისთვის. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატის მოსმენა დღეს პარლამენტში უკვე დასრულებულია და მე შეგახსენებთ, რომ ნინო ქადაგიძე რიგით მე-16 კანდიდატია, რომელსაც დეპუტატებმა სწორედ აღნიშნულ ფორმატში მოусმინეს. მადლობა პარლამენტიდან მაკა არჩევნიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. პარტია ევროპული საქართველო და აფხაზთა კრება საკანონმდებლო ინიციატივით გამოდიან აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს არჩევნები ჩატარდეს პროპორციული წესით. ევროპულმა საქართველომ კანონპროექტი დღეს დაარეგისტრირა. პროექტში აღნიშნულია, რომ უმაღლესი საბჭოს მომდევნო არჩევნები საპარლამენტო ან ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებთან ერთად ჩატარდება და პროპორციული საარჩევნო სისტემით მოხდება უმაღლესი საბჭოს 30 წევრის არჩევა. რაც შეეხება იმ პირებს, ვინც უმაღლესი საბჭოს წევრები უნდა აირჩიონ. ცვლილებებით უმაღლესი საბჭოს არჩევნებში მონაწილეობის უფლება ექნებათ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიიდან იძულებით გადაადგილებული პირის დევნილი სტატუსის მქონე მოქალაქეებს, ასევე აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეობის მქონე პირებს. ჩვენ მიერ წარმოდგენილი კანონპროექტით არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს ყველა, შეუძლია მიიღოს ყველა, მათ შორის დღეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებმა ადამიანებმა. ჩვენ კარგად გვესმის, რომ ოკუპაციის პირობებში იქ მცხოვრები მოსახლეობისთვის ძალიან რთული იქნება არჩევნებში მონაწილეობის მიღება და დიდწილად მონაწილეობას მიიღებს სწორედ დევნილი მოსახლეობა, მაგრამ სამართლებრივად და პოლიტიკურად ამით ჩვენ ხაზს უსვავთ აფხაზეთზე საქართველოს სუვერენიტეტს. სანამ რაიმე ნაბიჯს გადავგვამ, ჩვენ ძალიან კარგად უნდა დავფიქრდეთ, რომ ერთი მხრივ საბოლოო ჯამში მივაღწევთ ჩვენს მიზანს, რასაც ქვია ოკუპირებული ტერიტორიების კვლავდაბრუნება და მეორე, რომ იქ მყოფ ხალხს და ასევე დევნილებსაც არ მივაყენოთ რაიმე ზიანი. თბილისის საქალაქო სასამართლოში საბიუჯეტო სახსრების გაფლანგვის საქმის განხილვა ბრალდების მოწმეების დაკითხვით გაგრძელდა პროცესზე სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილმა მაღალჩინოსანმა განაცხადა, რომ 2011 წელს საბიუჯეტო სახსრებიდან ყოფილი პრეზიდენტის ოჯახის წევრების სამგზავრო ხარჯები დაფინანსდა. პროკურორის განმარტებით დაკითხული მოწმე ადასტურებს ბიუჯეტიდან თანხის გაფლანგვას. პროკურატურა ყოფილ პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილსა და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილ უფროს თემურ ჯანაშიას სახელმწიფო ბიუჯეტის კუთვნილი თანხის 9 მილიონამდე ლარის გაფლანგვას ედავება.
თბილისის საქალაქო სასამართლოში 20-21 ივნისის აქციაზე ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობის ბრალდებით დაკავებული მორის მაჩალიკაშვილისა და ბეჟან ლორთქიფანიძეს სასამართლო პროცესი გაიმართა და იკითხა ბრალდების მხარის 4 მოწმე. მათ შორის 2 ექსპერტ-კრიმინალისტი, რომელიც შემთხვევის ადგილზე საგამოძიებო მოქმედებებში იყო ჩართული, ასევე 2 სამართალდამცველი, რომელთაც უშუალოდ დააკავეს ბრალდებულები. დაცვის მხარის განცხადებით ბრალდება ცდილობს 20-21 ივნისის მოვლენები დაკავებულებს დაუკავშიროს. 20-21 ივნისის საქმეზე ამ ეტაპზე პატიმრობაში რჩება მორის მაჩალიკაშვილი, ბეჟან ლორთქიფანიძე გირაოს სანაცვლოდ არის გათავისუფლებული. რისკ ჯგუფში შემავალი პირებისთვის სეზონური გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია უკვე მიმდინარეობს. აცრის გაკეთება საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებშია შესაძლებელი. უფასოდ გრიპის ვაქცინის გაკეთება შეუძლიათ ბავშვთა სახლების ბენეფიციარებს, ქრონიკული დაავადებების მქონე პირებს, ორსულებს, მედპერსონალსა და რისკ ჯგუფში შემავალ სხვა მოქალაქეებს. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი სამირან გამყრელიძის განცხადებით, სახელმწიფომ წელს 100,000 დოზა ვაქცინა შეიძინა. აქედან დარჩენილი დოზები სავარაუდოდ ნოემბრის შუა რიცხვებში ვაქცინაციის ჩატარება ნებისმიერ უფასოდ შეეძლება. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ კომერციულ ვაქცინას, როგორც კლინიკებში აცხადებენ, მოთხოვნა საკმაოდ მაღალია და სამედიცინო დაწესებულებების ნაწილში მარაგი უკვე ამოწურულია. ფასიანი პრეპარატი, რომლის გაკეთებაც სამედიცინო დაწესებულებებშია შესაძლებელი, 3 კომპონენტიანია. 4 კომპონენტიან ვაქცინას მომავალ კვირაში ელოდებიან კლინიკები. გრიპის ვირუსის სეზონის მოახლოვებასთან ერთად სპეციალისტები მოსახლეობას აცრის გაკეთებას ურჩევენ და მოუწოდებენ გრიპის ვირუსით ინფიცირების შემთხვევაში თავი შეიკავონ თვითმკურნალობისგან და მიმართონ ექიმს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ საგზაო უსაფრთხოების კამპანიის მეორე ეტაპი დაიწყო. 2019 წლის ბოლომდე დაგეგმილია კომპლექსური ღონისძიებები, მათ შორისაა საკანონმდებლო ცვლილებები და რეალურ პირობებში მართვის მოწმობის პრაქტიკული გამოცდის გადმოტანა. საგზაო უსაფრთხოების ახალი ეტაპის ფარგლებში საზოგადოების ცნობიერების ასამაღლებლად მედია საშუალებებისთვის ახალი ვიდეო რგოლებიც დამზადდა. საგზაო უსაფრთხოების კამპანიის პირველი ეტაპი სლოგანით მეტი სიცოცხლისთვის აპრილში დაიწყო. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით 2019 წლის 9 თვის მონაცემები ავტოსატრანსპორტო შემთხვევების რაოდენობა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 10%-ით შემცირდა. სამოქალაქო მოძრაობის დედები აზარტული თამაშების წინააღმდეგ დამფუძნებელი თამარ ჯაფარიძე მოუწოდებს სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიას არ შეუშალონ ხელი აზარტული თამაშების წინააღმდეგ დაწყებულ კამპანიას. კერძოდ, თამარ ჯაფარიძე მოძრაობა გირჩის მიერ სოციალურ ქსელში გავრცელებულ განცხადებას გამოეხმაურა, რომელშიც პოლიტიკური გაერთიანება სათამაშო ბიზნეს რეკლამის განთავსებას საკუთარ ტელევიზიაში სთავაზობს. თამარ ჯაფარიძის თქმით, გირჩის წარმოდგენა ადამიანის თავისუფლებაზე არასწორია. მისივე განმარტებით, თავისუფალ პიროვნებას ადექციური ქცევები არ უნდა ახასიათებდეს. თამარ ჯაფარიძემ ასევე აღნიშნა, რომ საზოგადოებაში არსებული მუხტი აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით გარკვეული რეგულაციების მიღებაზე პოლიტიკურმა ფიგურებმა პიარისთვის არ უნდა გამოიყენონ. მუხტი ამოწეულია იმისა, რომ ჩვენ როგორმე კანონპროექტი გავიდეს განხილვებში და საპარლამენტო საკომიტეტო მოსმენები დაიწყოს, განსაკუთრებით მოუწოდებ იმ ქარიზმატულ პიროვნებებს, რომლებიც დღეს გირჩს მართავენ, იყვნენ ძალიან ფრთხილები. საზოგადოება უნდა შვილი ყავდეს ნებისმიერი ადიქციისგან თავისუფალი და შეუწყოთ ამას ხელი. შეგახსენებთ, საზოგადოებრივმა მაუწყებელმა აზარტული თამაშების რეკლამაზე უარი განაცხადა. განვაგრძობთ გამოშვებას. სანდრ ბრეგაძე აცხადებს, რომ ქართული მარში საქართველოს კინოთეატრებში ფილმის დაჩვენ ვიცეკეჩვენებას არ დაუშვებს. მისი თქმით, მარში მშვიდობიანი ფორმით კინოთეატრ ამირანის ბლოკირებას გეგმავს. ასევე მისი ინფორმაციით, ფილმის ჩვენებას გააპროტესტებენ საქართველოს რეგიონებშიც. მშვიდობიანი ფორმით ჩვენ არ დაუშვებთ, რომ შევიდნენ კინოთეატრში და მოაწყონ აი ამ სიბილწის ფილმის პრეზენტაცია. ჩვენ აუცილებლად ჩავშლით ამ კინოჩვენებას, ეს იქნება კინოთეატრი ამირანი. თუმცა ბათუმიდანაც დაგვიკავშირდნენ ჩვენი მეგობრები და მათაც აქვთ სურვილი, რომ ბათუმში ჩაატარდეს ანალოგიური აქცია. საპროტესტო აქცია გამართეს ბაკურიანისა და მიტარბის მცხოვრებლებმა ბორჯომში 20-მდე ადგილობრივი ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიასთან მივიდა და მიწის დარეგისტრირებაში არსებული პრობლემების მოგვარება მოითხოვა. მათი განმარტებით, კანონის არსებობის მიუხედავად, ისინი ვერ ახერხებენ როგორც საკარმიდამო, ისე სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების ნაკვეთების დარეგისტრირებას. საკუთრების დამტკიცება ვერც იმ ნაკვეთებზე ხდება, რომლებიც ადგილობრივებს 1992-97 წლებში გატარებული მიწის რეფორმის ფარგლებში გადაეცათ. აქციის მონაწილეებს ასპინძისა და ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატი შეხვდა გედემა ფოფხაძე თემაზე საუბარს მომდევნო კვირაში პარლამენტში გეგმავს.
ისტორიული ძეგლის რეაბილიტაცია დაიწყო რომის ქუჩა 4 ნომერში. სამუშაოებს თბილისის განვითარების ფონდი პროექტ ახალი ტიფლისის ფარგლებში ახორციელებს. პროექტის საერთო ღირებულება თითქმის მილიონი ლარია. სამუშაოების მიმდინარეობას ადგილზე დღეს დედაქალაქის მერი გაეცნო. კონსტრუქციულად პრობლემები აქვს და გამაგრებითი სამუშაოები ჩატარდება, ასევე ფასადი ყველანაირად მოწესრიგებული იქნება, სადარბაზოები, შიდა ეზო ყველანაირად გალამაზებული იქნება. დაახლოებით 50-მდე ოჯახი არის, ვინც აქ ცხოვრობს და ერთი ასევე ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი დღეს თუ მათი საცხოვრებელი ფართი ღირს 100 ლარი, პირობითად ვიძახი, ამ სამუშაოების ჩატარების შემდეგ დარწმუნებული ვარ 4-ჯერ, 5-ჯერ გაიზრდება ფასი ეკონომიკური თვალსაზრისითაც, რა თქმა უნდა, ამ ადამიანებისთვის მნიშვნელოვანია. რა თემებზე იქნება საუბარი გადაცემაში ბიზნეს პარტნიორი. ამას ახლა მისი წამყვანი ნიკა მუკბანიანი გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვერთა. ნიკა, მოგესალმები და გისმენთ. ვასილ, გამარჯობა. ბიზნეს პარტნიორის მთავარი თემა დღეს ინფლაციის გაზრდილი მაჩვენებელია, რომელიც საქსტატის ოფიციალური მონაცემებით ოქტომბრის თვეში 6.9%-ია. რატომ სდება ინფლაციის მიზნობრივ მაჩვენებელს? ინფლაცია თითქმის 4%-ით. ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში. გავარკვევთ, მუშაობს თუ არა ეროვნული ბანკის პოლიტიკა ამ მიმართულებით და ასევე რა პასუხები აქვთ ფინანს და სამინისტროში. წინ საინტერესო თემები გელოდებათ, ასე რომ დარჩით საქართველოს პირველ არხზე და უყურეთ ბიზნეს პარტნიორს. მადლობა ნიკა, ველოდებით ბიზნეს პარტნიორს. მოამბეთ 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებულია. ახალი ამბების სურდო თარგმანს ესმა იაკობაშვილი უძღვებოდა. ყველა სიახლეს ვრცლად და შვიდენაზე გაიცანით ერთი ტივიჯიზე. გმადლობთ რომ გიყურებთ.